მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო და გამომწერებო და მოგესალმებით ყველას, ვინც მოისმენთ ამ აუდიო ჩანაწერს. მაშ გავაგრძელოთ იქიდან, სადაც გავჩერდით. უნივერსიტეტის საგამოცდო აუდიტორია დეკორაციული თვალსაზრისით ოდნავ სახეცვლილი, მაგრამ კვლავ 4 გამომცდელი წარმოდგენილი. წინა წელს გამოცდაზე მყოფი მამაკაცებიდან 2 შეცვლილია, მათ შორის ლოყე ბღაჟღაჟა და მასთან ერთად ერთი სხვა, მაგრამ არა ის, რომელმაც ანტონის მიმართ კეთილგანწყობა გაუმავლინა. მთავარი გამომცდელის მაგივრად საკმაოდ ხნიერი 70 წელს მიტანებული კაცი ზის და ანტონს ისე შესცქერის გეგონება მასთან ძველი ნაცნობობა აკავშირებსო. მის მომღიმარ სახეზე აშკარად ჩანს, რომ აბიტურიენტი მოსმენამდე შეფასებული ხავს. აბა გისმენთ ღვაწლო. დარბაისელი კაცის სიდინჯით წარმოთქვა მოხუცმა პროფესორმა და ღიმილიანი სახით მიაჩერდა ანტონს. სავიჩევმა ვრცლად და საფუძვლიანად მიმოიხილა საგამოცდო ბილეთში აღნიშნული საკითხი და შეკითხვების მოლოდინში გაირინდა. ბებერმა პროფესორმა 1 წუთის განმავლობაში მაინც ატრიალა ენა პირში, საუბრის დაწყება უჭირდა და წვალობდა. აბიტურიენტმა იმდენად სრულყოფილად ჩამოაყალიბა ერთ-ერთი ლიტერატურული ნაწარმოების გარკვეული მონაკვეთი, რომ გამოცდილი ვერაგის სწავლულიც კი ვერ პოულობდა ფორმას, რითაც შეიძლებოდა დაეწუნებინა მისი გამოსვლა. ბოლოს როგორც იქნა ამოთქვა. ყმაწვილო, ეს ნაწარმოები დიდი კლასიკოსის შექმნილია და როცა თქვენს ინტერპრეტაციას ვისმენდი, წამიერად დამავიწყდა მისი ავტორი და წარმოვიდგინე, რომ ეს თქვენ დაწერეთ. ჩემი აზრით, ეს თავად მწერლის შეურაცხყოფაა, როცა მის შექმნილს და ნააზრევს ასე ერთი ხელის მოსმით ცვლით და კინაღამ თქვენზე მიიწერთ. რას ბრძანებთ, ბატონო? აბა წიგნი რომ დამეზეპირებინა, მეტყოდით, შენ რა გაიგი ამ წიგნიდან? ვერაფერი შევიტყვეთო. მე შინაარსი ზედმიწევნით გადმოვეცი, რაც იმას ნიშნავს, რომ კარგად მაქვს გაგებული ნაწარმოების არსი. თუ მაინდა-მაინც ზეპირად გინდათ, მასედაც შემიძლია მოგითხროთ. თქვენ უკვე გამოამჟღავნეთ, რაც გინდოდათ და რაც შეგეძლოთ. ჩვენ იმდენი დრო არ გვაქვს საღმაუგუღმა ვატრიალოთ ერთი თემა. წადით ახლა დაისვენეთ 1 წელი და მერე რომ მოხვალთ, გეცოდინებათ, რომ უნდა ჩააბაროთ გამოცდა. და კიდევ ისწავლეთ მწერლების პატივისცემა, ასე აჯობებს. ისინი თქვენზე გაცილებით უკეთ ხედავენ და ამაზე ნუ შემედავებით. სავიჩემს გაუგებარი მიზეზის მის წინააღმდეგ გამოყენებამ აზროვნება გადაუკეტა და ნერვები ვეღარ მოთოკა. თქვენ მე მთლიანად შემაძულებთ სწავლულთა ფენას. ამისთან არა დავიმსახურეთ, უსამართლოდ მოგექეცით თუ რომ იცოდეთ კიდევ რამდენი თქვენნაირი ახალგაზრდა უნდა შემოვიდეს გამოცდის ჩასაბარებლად. თქვენ გესმის? ჩვენ გვესმის, რომ ყველას გსურთ სწავლის გაგრძელება ისეთ პრესტიჟულ სასწავლებელში, როგორიც უნივერსიტეტია, მაგრამ ჩვენც გვაქვს ჩვენი მოვალეობა, თქვენს შორის საუკეთესოების ამორჩევა. შეხიმა მოხუცმა პროფესორმა, რომელმაც ასეთი ფორმით სცადა აღელვებული ახალგაზრდა კაცის დაშოშმინება. ანტონი კარგად დააკვირდა მის ირონია შეპარულ გამომეტყველებას და უნებლიეთ გაახსენდა შარშანდელი გამოცდის შემოქმედი ლოყე ბღაჟღაჟა პროფესორი. მართალია მათ ქცევაში განსხვავება აშკარა იყო, წლევანდელი გამომცდელი ლმობიერი ჩანდა აბიტურიენტის მიმართ, მაგრამ საგამოცდო ბილეთს აცდენილი მათი საბოლოო გადაწყვეტილება მაინც ერთნაირ მეთოდურ ხასიათს ატარებდა. სავიჩევი უჩუმრად ისმენდა საკუთარი განაჩენის ბოლო, არაფრის მთქმელ სიტყვებს და თვალმოუცილებლად უყურებდა ჩიფ-ჩიპით მოლაპარაკეს სწავლულს. აბიტურიენტის თვალები უკვე ცეცხლს აფრქვევდა, ხოლო გონება მთლიანად აგრესიას მოეწვა, რომელიც თავისი პატრონის მართვას შემდეგი სიტყვების მოშველიებით ცდილობდა. უნივერსიტეტის კარი შენთვის დახშულია. ამ სიტყვების მონოტონურად მრავალჯერ განმეორების ფონზე გონისმიერი თვალი აფიქსირებდა მშვენიერ კატერინას, რომელიც თმებ გაშლილი მთელი სისწრაფით მორბოდა მისკენ და თან უყვიროდა. უნივერსიტეტის გარეშე ჩვენ ერთმანეთს ვერასოდეს შევხვდებით. ამიტომ დათმე და მოემზადე მომდევნო წლისათვის. გონებაში თავმოყრილი აგრესიული ძალები კაწიას გამოჩენამ ცოტა არ იყოს დააფრთხო, მაგრამ მართვის სადავეები მაინც შეინარჩუნა. ანტონის გამწარება იმდენად დიდად იზომებოდა, რომ მისი განეიტრალება მისმა
მთელი ცხოვრების მიზანმა, ულამაზესმა კატერინამაც კი ვერ შეძლო. მან მხოლოდ ის მოახერხა, რომ საყვარელი მამაკაცის გონებაში აგრესია შეაკავა და ერთიანი ძალით ამოფრქვევის საშუალება არ მისცა, რაც იმაში გამოიხატა, რომ სავიჩემმა მოხუცი პროფესორის გამოსვლას თავისი მწვავე სათქმელი დელიკატური ფორმით შეაგება. შარშან გამოსცრა კბილებიდან ანტონმა თქვენს ადგილზე სხვა ბატონი იჯდა, რომელმაც ისეთივე მეთოდით ჩამჭრა როგორც თქვენ. ამ მეთოდს ერთი სიტყვა ჰქვია ძალმომრეობა. ყმაწვილო, შესძახა პროფესორმა და ფეხზე წამოიჭრა, რომელსაც ანტონმა ყურადღება არ მიაქცია და განაგრძო შედარებით ხმამაღლა. თქვენს გვერდით მჯდომი თქვენი ორი კოლეგა დამეთანხმება, ხელით მიანიშნა მათზე, რომლებიც ესწრებოდნენ შარშანდელ ჩემს გამოსდას, რომ მე მაშინ ვრცლად მიმოვიხილე მორალის როლი ადამიანთა შორის ურთიერთობაში. მეგონა, რომ ჩემს მიმართ დაშვებული იქნა შეცდომა და ვირწმუნე, რომ მეორე წელს ეს აღარ განმეორდებოდა, მაგრამ შევცდი, დიახ, შევცდი და ახლა ვფიქრობ. ანტონმა წამიერი პაუზა გააკეთა ისე, რომ თვალი არ მოუცილებია სახეზე სიტყვა შეყინული პროფესორისთვის, რომ უნივერსიტეტი განთავისუფლებულია იმ სენისაგან, რასაც მორალი ჰქვია. როგორ ბედავთ, იყვირა მოხუცმა პროფესორმა და მაგიდაზე ხელი მთელი სიმძლავრით დაარტყა, რომელსაც ანტონმა კვლავ არ მიაქცია ყურადღება და მაინც დაასრულა თავის სათქმელი. აქედან გამომდინარე, მე ჩემს ადგილს აქ თქვენს გვერდით ვერ ვხედავ. ნება მიბოძეთ დავაწყნა, რომ ეს ახალგაზრდა დააუხსნა, რომ არასწორად იქცევა. მიმართა კოლეგებს ანტონის მიმართ კეთილად განწყობილმა გამომცდელმა და გაწიწმატებული პროფესორის თანხმობას არ დალოდებია. ანტონს ხელყავი გამოსდო და ასე გამოიყვანა საგამოცდო აუდიტორიიდან. ლექტორმა ოთახიდან გამოსვლისთანავე სთხოვა აბიტურიენტს, რომ მას გაყოლოდა. გრძელ და განიერ დერეფანში კანტიკუნტად მიმოდიოდა ხალხი და ამის გამო ირგვლივ სიჩუმეს უფევდა, მაგრამ სავიჩევის მეგზურმა მაინც იპოვნა სხვათაგან მოფარებული ადგილი და იქ წარუდგინა საკუთარი თავი. მე გახლავართ ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის პროფესორი ჯიმი ჯავახია, უთხრა და თანხელი გაუწოდა ანტონს. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა, ბატონო ჯიმი, რადგან თქვენი ჩემდამი თანაგრძნობა შარშანას დავინახე და წელსაც. თანაგრძნობა სიმწრით გაეღიმა მამაკაცს და უხერხულობისაგან თავი ოდნავ გვერდით მიატრიალა. მეტი რა შემიძლია? არც არაფერი, ჩემო კარგო, უთხრა და ანტონს თვალებში შეხედა. შარშან, ჩუმი ხმით განაგრძო საუბარი ლექტორმა. შენი გამოცდის მერე ორი კვირა ვეღარ გამოვედი სამსახურში და ისეთი განწყობა მქონდა, რომ უნივერსიტეტის დატოვებაზეც კი ვფიქრობდი. რატომ? თავისდაუნებურად აღმოხდა ანტონს. მამაკაცი მის სახეს კარგად დააკვირდა. შემდეგ იქით-აქეთ მიიხედ-მოიხედა, ხომ არავინ გვისმენსო და ძალიან დაბალ ხმაზე დაიწყო საუბარი. 7 წლის წინ პარტიის ქალაქის ყრილობაზე გავიცანი ქალბატონი, რომელმაც წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე. ვფიქრობდი, რომ ეს იყო ქალი, რომლის ბადალი შეიძლება დედამიწის ზურგზეც კი არ მოძებნილიყო. მისი სიტყვით გამოსვლა დღესაც მახსოვს, მთელი დარბაზი სულგანაბული უსმენდა. ყრილობა რომ დამთავრდა, ყველა მასზე ლაპარაკობდა, არც მანამდე და არც მას შემდეგ მე ის ქალბატონი აღარ მინახავს და აღარც არაფერი გამიგია მის შესახებ. 2 წელიც არ იქნება გასული, როცა გავიგე, რომ გარდაცვლილა. გარდაცვალების მიზეზი არავინ იცოდა და ცოტა არ იყოს გამიკვირდა, რა მოკლა ასეთი კლდესავით ქალი მეთქი. პროფესორმა კიდევ ერთხელ მიმოიხედა და განაგრძო. როდესაც გავიგე, რომ შენ ნინა მაქსიმოვნას შვილი იყავი, სწორედ ეს იყო ჩემთვის მეხის დაცემის ტოლფასი. აი მაშინ კი ნამდვილად დამაფიქრა მისმა გარდაცვალებამ, როცა შენ აქ გიხილე და შენს შესახებ გავიგე. მამაკაცი თვალს არ აცილებდა ანტონს. ანტონი კი იმ ინტერესით შეხურებდა, თუ რისი თქმა სურდა საბოლოოდ მას. შენ საკმაოდ დიდად მოაზროვნე ახალგაზრდა ხარ და თან ძალიან ჭკვიანი. ამიტომ არ მგონია, რომ საციმბიროდ გამიმეტებ, უთხრა პროფესორმა და უფრო მეტად დააკვირდა მის გამომეტყველებას. რას გულისხმობთ, ბატონო? გაკვირვებით კითხა ანტონმა. საიდუმლოს, რომელიც ვალდებული ვარ, როგორც ადამიანი და პირველ რიგში კაცი, რომ გაგიმხილო. საიდუმლო? გაიფიქრა ანტონმა და ამ სიტყვამ იმდენად შეაკრთო, რომ წამის მეათედებში წარმოიდგინა თავდაყირა დაყენებული თავისი ცხოვრება, რომელიც სწორედ საიდუმლოს გათქმის წყალობით მიიღო. დაბნევა გამორიცხული იყო, რადგან მისი ასეთი სახის დამნახავი ახლა პროფესორი დაიბნეოდა და ნაბადიეთ და შეშინდებოდა. არადა ეს საიდუმლო,
იქნებ ნინა მაქსიმოვნას გაუჩინარებას ეხებოდა, აი ეს გაიაზრა ანტონმა და იმ წამსვე მოვიდა გონს, მაშინვე მოეხსნა უმნიშვნელო დაძაბულობას და ფიქრებისაგან უმისამართოდ გაქცეული მზერა ისევ პროფესორისკენ მიმართა, რომელიც გაფაციცებით შეჰყურებდა და თითქოს რაღაცის თქმას ელოდა მისგან. მე ზრდასრული ადამიანი ვარ, ბატონო ჯიმი და კარგად ვიცი, რას ნიშნავს და რა მოჰყვება. ამიტომ აბსოლუტურად დარწმუნებული ბრძანდებოდეთ, რომ თქვენს მიერ ჩემთვის გამხელილი საიდუმლო ჩემი პირიდან არასოდეს არ ამოვა. კეთილი, ასეთი მტკიცე პასუხის შემდეგ ვფიქრობ, რომ შენ შეგწევს ზალა, მოიკრიბო გონება და რაც შეიძლება მშვიდად შეხვდე იმ ამბავს, რომელსაც სამწუხაროსაც კი ვერ ვუწოდებ. გისმენთ, ბატონო ჯიმი, უთხრა ანტონმა და რაღაც საშინელების მოლოდინში მყოფ ნერვებს საიმედოდ ამოსდო ლაგამი. პროფესორი ცოტა ხნით კვლავ შეჩერდა. თითქოს ცდილობდა უფრო ღრმად ჩაეხედა უცნობი ყმაწვილის თვალებში, რათა იქიდან მიეღო საბოლოო დასტური იმაზე, რომ თავისი ენა საკუთარი ცხოვრების ბედისწერად არ ექცეოდა. ანტონ სავიჩევის მშვიდი და მეტყველი თვალები ამის პირობას ნამდვილად აძლევდა და მამაკაცმაც როგორც იქნა დაიწყო. ანტონ, შარშან შენს გამოცდაზე რომ სუქანი კაცი იყო, კომისიის თავმჯდომარე და ჩვენი უნივერსიტეტის პრორექტორი ალექსანდრე თვალავაძეა. მე რომ ჩამჭრა იმას გულისხმობთ? კითხა ანტონმა. კი, მაგაზე მაქვს საუბარი. პროფესორს ცოტა სუნთქვა აუჩქარდა, რადგან წეღანდელთან შედარებით უფრო ხშირად აყურადებდა კორიდორში მოსიარული ადამიანების სფეხის ხმას. სანამ შენ შემოხვიდოდი გამოცდაზე, განაგრძო მან, ალექსანდრემ ყველა გამომცდელი გაგვაფრთხილა. ჩვენთან შემოვა ანტონ სავიჩევი და ყველა ღონე უნდა ვიხმაროთ, რომ ის უნივერსიტეტში არ მოხვდესო. ვინ არის და რა დააშავა ასეთი მეთქი? ვკითხე მე. მაგას მერე გეტყვით. ვინც არის, მაგრამ ზემოდანაა დავალება, რომ მან საბჭოთა კავშირის ვერცერთი უმაღლესი სასწავლებლის კარი ვერ უნდა შეაღოს. საქართველოში ამის გაკონტროლება მე დამავალეს და სხვაგან ალბათ სხვას ექნება დავალებულიო. შენი წასვლის შემდეგ გავიგე, რომ ნინა ბერდიევას შვილი იყავი და ამან გაცილებით მეტად იმოქმედა ჩემზე. ამოიოხრა პროფესორმა და დანანებით გააქნია თავი. რწმენა შემერყა. რას ვემსახურები უკვე აღარ ვიცი. აქამდე მეგონა, რომ სწავლა მოწყურებული ადამიანებისთვის ჩემი დაგროვილი ცოდნა უნდა გადამეცა და როგორც ჩანს, მთლად ასე არ ყოფილა. შენი დარი მოაზროვნეები უნივერსიტეტის გარეთ უნდა დარჩნენ და ეს მართლა ყეყეთში, რომელმაც ჭადრაკის სვლებიც კი არ იცის, აქ უნდა იჯდეს თქვენისთანების ბედს წყვეტდეს? მე ძალიან მალე დავტოვებ ამ სამსახურს და ვწუხვა, რომ არაფრის შეცვლა არ შემიძლია. ანტონმა თავი დახარა. აშკარად შეეტყო, რომ ამ ამბავმა მთლიანად გაანადგურა. მის თავში უკვე ქაოსი ტრიალებდა, სადაც ერთმანეთს ენაცვლებოდნენ დედა, კაცია, მოსკოვი და ის ოცნების კოშკები, რომელსაც ყოველი ძილის წინ თავის წარმოდგენაში აშენებდა ერთი ხელის მოსმით დაენგრა ყველაფერი. მის გონებაში აღარ მოსჩანდა გზა თუნდაც უნივერსიტეტიდან წასასვლელი. ანტონ მხარზე ხელი დაადო პროფესორმა, მაგრამ სავიჩევს აღარაფერი ესმოდა. იატაკზე გაეშტერებინა თვალი, ვიდრე 5 და 6 წლის შემდეგ შეგეტყო, რომ უმაღლეს სასწავლებელში ვიღაც გბლოკავდა, ახლა ჯობდა გაგეგო და ამდენ ფუჭწვალებას აცდენოდი, რადგან წლობით გაგრძელებული უშედეგო ბრძოლა დეპრესიამდე მიგიყვანდა. ახლა უფრო მეტად შეგიძლია დასკვნების გაკეთება და სწორი ორიენტაციის აღება. უნდა იფიქრო, ბევრი უნდა იფიქრო და გამოსავალი აუცილებლად გამოჩნდება. მე არ ვიცი რა ხდება შენს თავს, მაგრამ დედა შენის სიკვდილიც ამასთან კავშირში მგონია. იქნებ რამე შეიცვალოს და ჩვენი ცხოვრებაც სხვაგვარად წარიმართოს. წინა გამოცდაზე გაჟღერებული შენი ნააზრევი საზოგადოებრივი წყობის შეცვლასთან დაკავშირებით გონებაში ამობეჭდილივით დამრჩა და იმ აზრამდე მიმიყვანა, რომ უნდა შეიცვალოს რაღაც. ეს რწმენა მე შენგან გადამედო და შენ უკეთ იფიქრებ ალბათ. კარგით ბატონო, დიდი მადლობა რომ ამაცილეთ უფრო მეტ ტანჯვას. ყველაფერი გასაგებია. ვიფიქრებ ამაზე. ცასპირი მოეკუფრა და პერიოდულად სჭექდა, მაგრამ ეს ხმაური არ ესმოდა გზაზე გაჩქარებით მიმავალ კაცს, რომელსაც მიმართულება
უნივერსიტეტიდან გამოსვლისთანავე ჰქონდა აღებული და ახლა მხოლოდ ჩაფიქრებული მიემართებოდა დანიშნულების ადგილისაკენ. მის გონებაში ისიც გადაწყვეტილი იყო უკვე, რა უნდა მოემოქმედებინა ადგილზე მისვლისას. მას მხოლოდ გონისმიერი სმენა ჰქონდა გამძაფრებული, რადგან მისთვის სასურველი ხმა სწორედ იქიდან აღწევდა მის აზროვნებაში, სადაც ეს უკანასკნელი სათანადოდ ამუშავებდა და საკუთარი პატრონი თავისი მდგომარეობის უფრო მეტად დამამძიმებელი საქციელის ჩასადენად მიჰყავდა. ანტონ სავიჩევმა შედარებით ვიწრო ქუჩაზე გადაუხვია და მტკიცე ნაბიჯებით გაუყვა იმ ხეთა რიგს, რომელიც წალკოტში ჩაფლული საკუთარი სახლების მთავარ ატრიბუტს წარმოადგენდა. მისთვის ეს ქუჩა იმდენად ნაცნობი იყო, რომ თვალახეულსაც კი შეეძლოს, რადგან ბავშვობის დროიდან მოწიფულობამდე თითქმის ყოველ დღე უწევდა აქ გავლა. წლების განმავლობაში ამ ადგილზე მეგობრისადმი სიყვარულით მოდიოდა, ახლა კი სიძულვილით მიემართება მისი სახლისაკენ და ერთი სული აქვს ამდენი უბედურებისთვის პასუხი მოსთხოვოს, იმ საქციელისთვის, რომლის გამო ჯერ კიდევ რა ელოდება არავინ იცის. გონებაში შემოჭრილი ხმა კი უფრო ამძაფრებს მის განწყობას და ყოფილი მეგობრის სათანადოდ დასჯას თხოვს. იგივე ხმა მალმალი ახსენებს, რომ მისი ცხოვრება უკვე დამთავრებულია. ის ვეღარ ნახავს დედას, ვეღარასოდეს შეხვდება კაციას და ვერსად გააგრძელებს სწავლას. მთელი ცხოვრება იქნება შავი მუშა და ივლისეულად. წვიმის წვეთები მეჩხერად მოდიოდა და მშრალ ასფალტს ეპყურებოდა. როცა სავიჩევი ერთ-ერთი სახლის მესერთან მდგარ გაფუთლილ ხესთან შეჭერდა და მალულად შეათვალიერა მისი ეზო. სახლის მეორე სართულზე დახურულ აივანზე ინვალიდის ეტლში მჯდომ მამაკაცს მოჰკრა თვალი, რომელსაც პატარა გოგონა ეხმარებოდა გადაადგილებაში. ღმერთო ჩემო, გაიფიქრა ანტონმა და თავი დახარა. შემდეგ კვლავ გახედა აივანს და კარგად დააკვირდა ეტლში მჯდომ ინვალიდს, რომელსაც თმა და წვერი გაბურძგნოდა და თითქმის ჩონჩხად ქცეული, უსიცოცხლოდ მისვენებულიყო ეტლის საზურგეს. სავიჩევმა ადამიანის ამ აჩრდილში თავისი კლასელი და ბავშვობის მეგობარი გოგი ამოიცნო, რომელთანაც პასუხის მოსათხოვად გამძვინვარებული მოიჩქაროდა. არავინ იცის რა მოჰყვებოდა მათ შეხვედრას, თუ კი გოგი სახსალამათი დახვდებოდა სახლში, მაგრამ ახლა დგას და დაბნეული გახურებს ადამიანს, რომელთანაც ოდესღაც ყველაზე მეტი მეგობრული სიყვარული აკავშირებდა. ანტონის გონებაში ქაოსი გამოუვალმა მდგომარეობამ შეცვალა, რომელმაც ადგილზე გააშეშა და შემდგომი მოქმედების ფიქრის უნარი წაართვა. მან უკვე აღარ იცოდა, უნდა წასულიყო თუ მდგარიყო, რომ ამ დროს საშველი თავისთავად გამოჩნდა. მოპირდაპირე სახლის ეზოდან მოხუცი ქალბატონი გამოვიდა და გაჩქარებული ნაბიჯით თავისი სახლისაკენ გაემართა. ანტონმა იცნო გოგის მეზობელი, რომელიც მოსალოდნელი ძლიერი წვიმის შიშით თითქმის გარბოდა. გამარჯობა ქალბატონო, წინ გადაუდგა თავზე წნახევრად მოსასხამ გადაფარებულ ქალს ანტონი. ადამიანის უეცარი გამოჩენით რომ არ შეშინებულიყო გაუღიმა იმ მიზნით. ეგონა იცნობდა, მაგრამ ქალმა ვერ იცნო. სალამი კი დაუბრუნა. გაგიმარჯო შვილო, უთხრა და საფუძვლიერად შეათვალიერა ახალგაზრდა. თან ჩქარობდა სახლში შესასვლელად. სავიჩევი მიხვდა, რომ ქალბატონმა ვერ იცნო და უფრო გაბედულად დაუსვა კითხვა. ერთი რამ მინდა კითხოთ, დიდად არ შეგაყოვნებთ. აქეთ გზად მოხვდი და აივანზე შემთხვევით დავინახე გოგი, რომელსაც ბავშვობიდან ვიცნობდი შორიდან და არ გამიგია მისი ამბავი, რა დაემართა, რატომ ზის ინვალიდის ეტლში? კითხა და გაფაციცებით დაელოდა მისგან პასუხს. მოხუცმა სინანულით თავი გააქნია და ამას მოაყოლა. რამდენიმე თვის წინ მანქანით კლდეზე გადაიჩეხა. ამავარია მისი მშობლები და უმცროსი ძმა იმსხვერპლა. თვითონ წელში გადაწყდა და ციხეს ამიტომ გადაურჩა. 3 ოპერაცია გაუკეთეს ხერხემალზე. სულ დამსხვრეული ჰქონდა მალები, მაგრამ ვერაფერი უშველეს. ახლა ერთი თვეა ძალიან დამძიმდა. ზუსტად არ ვიცი რა გაუმიზესდა, მაგრამ როგორც ექიმები ამბობენ, დიდი დღე აღარ უწერია. უბრალოდ სანამ იქნება ასე იწვალებს საცოდავი. პატარა დაუვლის და დეიდახავს კიდევ. ღმერთმა უშველოს მასას, თავისი ოჯახი აქვს, მაგრამ ყურადღებას არ აკლებს. ქუჩის ნაპირს მიუყვებოდა ანტონი და ვერც კი გრძნობდა, როგორ ნელ-ნელა სველდებოდა წვიმისაგან. უეცრად შეჩერდა, თითქოს რაღაცამ შეაცმუნაო და ირგვლივი მოიხედა. იქვე ახლოს ავტობუსის გაჩერებაზე გადახურული ადგილი იყო და წვიმას იქ შეაფარა თავი. ახლომახლო არავინ ჩანდა, არც ავტობუსს ელოდა ვინმე, რამაც ანტონს თავის განსჯის იმაზე მეტი საშუალება მისცა, ვიდრე
ქუჩაზე მომდინარეს ჰქონდა. მან კიდევ ერთხელ წარმოიდგინა ბავშვობის მეგობარი ინვალიდის ელტრში და სინანულით გახედა გამოვლილ გზას. თავის დაუნებურად აუწყლიანდა თვალები და ნაბიჯიც კი წადგა უკან გასაბრუნებლად, რომ ამ დროს მის გონებაში მიძინებულ ფიქრთა აჯანყება დაიწყო, რომლებმაც იოლად დამორჩილებული აზროვნება მოიტაცეს და ნაცნობი კარცერის ბნელ ოთახში აუხილეს თვალი. სავიჩევს საკუთარი გოდება მოესმა და ერთიანად შეაჟრჟოლა. ის ფარდულის კედელს მიეყრდნო და თავი დახარა. მისი ტყვეთქცეული აზროვნება კი გამარჯვებულმა ფიქრებმა იქიდან გამოიყვანეს და პოლკოვნიკ ვოლკოვის კაბინეტში მიიყვანეს, რომლის ყვირილიც უმალ მოიჭრა წარსულიდან. ენის ტლიკინი ჭორიკანა ქალების საქმეა, კაცს არ შეშვენის ეგ, ამიტომ უნდა მიიღო ის რაც დაიმსახურე და ერთი კიდევ, თუ კვლავ ეცდები თვითმკვლელობით შენი საქციელის ამ უბრალო საზღაურიდან გაქცევას, ის სარდაფი მოგენატრება, სადაც ერთი საღამო გაატარე. ამან მთლიანად გამოთიშა ანტონი, რომელსაც უნებლიეთ წარმოუდგა თვალწინ თავისი თვითმკვლელობის მცდელობაც, დედის გაუჩინარებაც, კაციას დაკარგვაც და სწავლისკენ მიმავალი გზის გადაკეტვაც. ეს კი სიცოცხლის წყურვილის გაქრობას და ცხოვრების დამთავრებას ნიშნავდა, უпроსწორად არსებობას საკუთარი არსების გარეშე. ამასობაში წვიმამაც გადაიღო და ქაოტურ ორომტრიალში მოქცეულმა ანტონის გონებამაც მიიღო ძნელად მისაღები გადაწყვეტილება მეგობრისაკენ მიმავალი გზის საპირისპირო მიმართულება. უკაცრიელ ქუჩაზე მიდიოდა აბუზული, ყველასაგან უარყოფილი ადამიანი და ვერავინ იტყოდა იმას, რომ უკან დარჩენილი ინვალიდის ეტლში მჯდარი სიკვდილ მიმთხვეულის ყოფა სჯობდა, თუ მთელი სიცოცხლე სავარაუდო ტანჯვაწამებისთვის განწირული ანტონ სავიჩევის მომავალი. საღამოს 5 საათი სრულდებოდა, როცა ანტონი თავის კორპუსს მიუახლოვდა. თავდახრილი მიემართებოდა სადარბაზოსკენ და აშკარად ეტყობოდა ეზოში შეკრებილი მეზობლებისთვის უსიტყვოდ გვერდისავლას აპირებდა, რომ ამ დროს მათ შორის მდგომმა ერთმა ქალბატონმა გამოსძახა ანტონ, ჟურნალ-გაზეთების ჯიხურის გამყიდველი კითხულობდა. სულ დამავიწყდა, დიდი მადლობა უთხრა ანტონმა და კორპუსის კუთხეში მდგარი ჯიხურისკენ გაემართა. ბოდიში მოუხადა გამყიდველს დაგვიანებისთვის, რომელიც ყოველთვის უნახავდა დღის პრესას. ფული გადაუხადა და ჩქარი ნაბიჯით გაიარა ეზო. სახლში შესვლისთანავე გაზეთები მისაღებ ოთახში მაგიდაზე დადო. ფეხსაცმელები თასმებით გაუხსნელად გაიზრო და თავის საძინებელში საწოლზე გულაღმა გადაწვა. ერთი წუთიც კი საკმარისი აღმოჩნდა დაღლილობისგან დაჭიმული სხეულის მოსადუნებლად და გონებაში ყველა ფიქრის გასაქრობად, რამაც საშუალება მისცა უკვე ნათლად წარმოედგინა დაინვალიდებული მეგობარი. დიდხანს იტრიალა ანტონის ცრემლ-მორეულ თვალთა წიაღში გოგის უსიცოცხლო სახემ, რომელმაც მის სინდის მწვავედ შემოჰკრა და იმ აგრესიით სავსე გულში ჩახედა, რომლის განმუხტვასაც სულ ცოტა ხნის წინ სწორედ რომ მასთან ანგარიშწორებით აპირებდა. და კვლავ განახლდა ჯერ კიდევ გაუნელებელი ომი ანტონის გონებაში, სადაც საომრად ამხედრებულმა ბავშვობის დროინდელმა სიყვარულმა დაუნდობლად შეუტია მის გულში დაბუდებულ აგრესიას. ცხოვრების მახინჯ მოვლენებზე აღმოცენებული ეს გრძნობა გარდაუვალი მარცხისთვის იყო განწირული, რომ ამ დროს თითქოს არაფრისგან მის დასაცავად წარმოიქმნა გაუგონარი ძალა, რომელმაც უკვე ბრძოლაში ჩაბმულ სიყვარულს უკან დახევა აიძულა. ამის მიზეზი ანტონ სავიჩევის თავში წამიერად გაელვებული ფიქრი იყო, რომელმაც შეახსენა თავისი ამჟამინდელი მდგომარეობა დიახ იმ აგრესიის და თუნდაც ანტონის გარშემო შექმნილი დღევანდელი მდგომარეობის წარმოშობის სათავე ხომ თავადის ბავშვობის დროინდელი სიყვარულია, რომელმაც უბრალოდ თავისივე შექმნილის განადგურება ვეღარ მოახერხა. ამ ჯახს
ვერ გაუძლო საწოლზე გადაწოლილმა ნახევრად გათიშულმა კაცმა. ფეხზე წამოიჭრა, საკუთარი აზროვნების ყველა შესაძლო გასასვლელი საიმედოდ ჩაქოლა და მისაღებ ოთახში გავარდა. მექანიკურად ეცა ფანჯრის სახელურს და სწრაფი მოძრაობით გამოხსნა ორივე სარკმელი. შემდეგ მის რაფას ხელებით დაეყრდნო და წინ წაწეული თავით ჰაერის ხარბად შესუნთქვა დაიწყო. ამ ქმედებით ის ფიქრებისაგან თავის დახსნას ცდილობდა, რაც მოკლე ხანში მის გონებაში თავისთავად გაფანტავდა ერთ საკითხზე კონცენტრირებულ ყურადღებას. ასეც მოხდა და ანტონი მალევე შემობრუნდა ოთახისაკენ, სადაც ყოველგვარი აზრებისაგან განძარცული ბოლთისცემას მოჰყვა. 5-10 წუთიც არ იყო გასული, რომ მუხლებმა დაღლა აგრძნობინა და იქვე მდგარ სავარძელში ჩაჯდომისაკენ უბიძგა. დაჯდომის დროს თვალმა შემთხვევით დააფიქსირა მაგიდას დალაგებული გაზეთები და სავიჩევის დასვდა დღის პრესას. პირველი რაც მას თვალში მოხვდა და ცოტა გამოაფრთხილდა, ზემოდან მოქცეული რუსული გაზეთი „იზვესტია“ იყო, რომლის საწყისი გვერდიც დიდი ასოებით გვამცნობდა ორშაბათიდან საკავშირო კონკურსის დაწყებას. ხსენებულ კონკურსს თავად გაზეთი აწყობდა, რომლის პირობებიც ასე გამოიყურებოდა. ორშაბათიდან კვირაში 3 დღეს, ანუ ორშაბათს, ოთხშაბათსა და პარასკევს გაზეთში დაიბეჭდებოდა ერთი საჭადრაკო ამოცანა. მასში მონაწილეობის უფლება ჰქონდა ყველა საბჭოთა მოქალაქეს, განურჩევლად სქესისა, ხოლო პირი, რომელიც მას ამოხსნიდა, ამოხსნილი ამოცანის ვარიანტი ტელეგრამით უნდა გადაეგზავნა მითითებულ მისამართზე, ვინც ყველაზე ადრე მიაწვდიდა ცენტრს დასრულებული სახის 12 ამოცანას, ის გამოცხადდებოდა გამარჯვებულად. ანტონმა დახრილი თავი ასწია, აქეთ-იქით მიმოატარა მზერა და მასვე მიაყოლა გონებაში ტალღასავით შემოჭრილი ახალი აზრი, რომელმაც უმალ შთანთქა მიღებული ინფორმაცია. ორშაბათს, ანუ რამდენიმე დღეში, ძალიან კარგი, ჩაილაპარაკა თავისთვის, ფეხზე წამოდგა, ფანჯრები დახურა და სამზარეულოსკენ გაემართა. ახლა კი მოვამზადოთ ჩაი და თავადაც მოვემზადოთ ორშაბათისთვის. წარმოთქვა კვლავ ჩუმად და ცეცხლზე ჩაიდანი შემოდგა. დილის 7 საათია. კვირის დასაწყისი სამუშაო დღე. ქუჩაში ადამიანების ენერგიული მიმოსვლა მიმდინარეობს. დასვენების შემდეგ ყველა სამსახურში მიიჩქარის და ქალაქის მოსახლეობა ჩვეულ რიტმს უბრუნდება. ნელ-ნელა იკვეთება სოციალისტური სისტემის დამახასიათებელი ფუსფუსი, რომელშიც უსაქმურად მდგომი ადამიანის მონაწილეობა გამორიცხულია, რადგან ეს უმალშესამჩნევი ხდება იმ სათანადო ორგანოებისთვის, რომლეთაც ასეთი ქმედების აღკვეთა ევალებათ. ამგვარი კონტროლი განსაკუთრებით გამძაფრებულია დილის საათებში, რაც შესანიშნავად იცის ანტონ სავიჩევმაც, რომელიც ჩქარი ნაბიჯით მიემართება თავისი სახლიდან ცოტა მოშორებით მდებარე ფოსტის შენობისაკენ. მას ხელთ უყრია მინიატურული ჭადრაკის დაფა 5, რომელშიც შესაბამისი მომცრო ფიგურები ყრია და ასევე დღევანდელი გაზეთი „იზვესტია“, რომელიც SS-ა შეიძინა. ფოსტის ფოიეში რამდენიმე ადამიანი იყო, ზოგი შეკვეთილ ზარს ელოდა, ზოგი კი ტელეგრამას წერდა. ანტონმა საქმიანი კაცის შთაბეჭდილება რომ შეექმნა, ჯერ ირგვლივ მოათვალიერა მოსასწრელი დარბაზი. შემდეგ საათს დახედა და მხოლოდ ამის მერე გაემართა ერთ-ერთ კუთხეში მდგარი სკამისაკენ. დაჯდომისთანავე გაზეთი მოიმარჯვა და ფანჯრისაკენ შებრუნდა, რათა ზურგშექცევით ყოფილიყო სხვებისაგან. შამათის სამსვლაში თეთრები იწყებენ და იგებენ. თვალით გადაიკითხა ამოცანის ქვეშ მიწერილი ტექსტი და საჭადრაკო ყუთიდან ფრთხილად ამოალაგა იქ ნაჩვენები ფიგურები. 9 თეთრი და 6 შავი. შემდეგ სურათის მიხედვით განალაგა მუხზე დადებულ დაფაზე ისინი და გონებაში მშვიდად გაუყვა მისი ამოხსნის გზას. 15 წუთიც კი არ დასჭირვებია მოცემული ვარიანტის გასახსნელად, რომლის თანმიმდევრობა ანუ სულები პიჯაკი შიგნით და ჯიბიდან ამოღებული ბლოკნოტის ფურცელზე გასაგზავნად ჩაიწერა და იქვე მიაწერა სახელი, გვარი და მისამართი. ინებეთ გეთაყვა უთხრა ანტონმა ახალგაზრდა ტელეგრაფისტ გოგონას და ბლოკნოტიდან ამოღებული ფურცელი გაუწოდა, რომელმაც 2 წუთში ღიმილიანი სახით აქეთ გადმოაწოდა დეპეშის გაგზავნის აღნიშნული ქვითარი. ესეც ასე, გაიფიქრა სავიჩევმა, როდესაც ფოსტის კარი მიხურა და სახლისაკენ აიღო გეზი. მთელი თვე ამ ფორმით გაატარა ანტონმა, კვირაში 3-ჯერ მიდიოდა ფოსტაში და ამოხსნილ საჭადრაკო ამოცანებს გზავნიდა მოსკოვში. ყოველ ჯერზე რთულდებოდა შემოთავაზებული ვარიანტები და ისიც უფრო მეტ ხანს ანდომებდა
მათ ამოხსნას. ყველაზე რთული აღმოჩნდა მეხუთე ამოცანა, რადგან ფიგურების განლაგება ცრუ მიმართულებებზე მიანიშნებდა. საბოლოოდ მაინც იოლად გაიარა საკონკურსო გზა და ითქმის, რომ თითოეული პასუხისთვის განკუთვნილი ვადები მაქსიმალურად შეამცირა. ახლა კი შეეძლო საკუთარი თავისთვის დასვენების უფლება მიეცა და მშვიდად დალოდებოდა გამარჯვებულის ვინაობის გამოცხადებას. გავიდა რამდენიმე დღე, სულიერად და ფიზიკურად გამოფიტულმა სავიჩევმა ძალები აღიდგინა და ცხოვრების შემდგომ ნაბიჯზე ფიქრს დიდი მონდომებით შეუტია. მან კიდევ ერთხელ სცადა ეფიქრა დედაზე, რომლის კვალიც ჯერ კიდევ არ ჩანდა, მაგრამ იმედი ჰქონდა, რომ ადრე თუ გვიან აუცილებლად გამოჩნდებოდა. გამუდმებით ფიქრობდა ასევე კაციაზე, რომელთანაც ერთი შეხედვით კი მოუჭრეს გზა, მაგრამ არანორმალურად სჯეროდა, რომ მას შეხვდებოდა. ეს რწმენა ეფუძნებოდა იმ დიდ სიყვარულს, რომლისთვისაც მზად იყო ყველაფერი გაეღო. ის თვლიდა, რომ თვითონ თუ ვერ მოახერხებდა მის მოძებნას, ამას მისი საყვარელი ქალი გააკეთებდა. ამაში დარწმუნებული იყო და ყოველ ღამით ამ ოცნებით იძინებდა. ეს იყო მისთვის ერთადერთი შვება, რადგან ამაში ხედავდა მომავალს. მით უმეტეს დამატებით ისიც სჯეროდა, რომ იმის გარდა დედას ვერავინ მოაძებნინებდა. ყოველი ასეთი ოცნების ბოლო აკორდი, სანამ ჩათვლებდა წარმოდგენაში, უტოვებდა სურათს, სადაც ერთად მოსჩანდნენ დედა, კაცია და თვითონ. აქედან გამომდინარე, მას მხოლოდ ერთი გზა ჰქონდა: საბჭოთა კავშირის დედაქალაქი. მატარებელი მოსკოვის მიმართულებით დგას მეორე ლიანდაგზე. ჩასხდომა მიმდინარეობს მიწისქვეშა გადასასვლელიდან. გამოაცხადა თბილისის ცენტრალური ვაგზლის დიქტორმა, რომლის ხმას მოსასწრელ დარბაზში მოსკოვში გასამგზავრებელი ხალხის სკამებიდან წამოშლა მოჰყვა. მათ შორის იყო ერთი მოხდენილი ახალგაზრდა, რომელსაც ხელთეპყრა პატარა შავი ჩანთა. ის ხალხის ნაკადს მიჰყვებოდა და ეტყობოდა, რომ ფიქრებით სულ სხვაგან იყო. ანტონმა პიჯაკის შიგნითა ჯიბეში ფულთან ერთად ჩადებული დოკუმენტები უკანასკნელად მოსინჯა და ვაგონის კართან მდგომ გამცილებელ ქალბატონს ბილეთი გაუწოდა. მიბრძანდით. გზა დაუთმო ქალმა და თან გვარიანად შეათვალიერა წარმოსადეგი ახალგაზრდა მამაკაცი. გმადლობთ, გაუღიმე ანტონმა და ვაგონში შევიდა. 4 ადგილიან კუპეში ერთი შუახნის ქალბატონი დახვდა სავიჩევს, რომელიც საბარგულში ჩანთებს ალაგებდა. ანტონმა მონახა თავისი ადგილი და ფანჯრის გვერდით მოეწყო. დიდად მოლაპარაკე ქალი გამოდგა მისი თანამგზავრი, რადგან სანამ მატარებელი დაიძვრებოდა, იქიდან მოყოლებული ძილის დრომდე, ანუ გვიან ღამემდე პირი არ გაუჩერებია. ჯერ ხომ თავად გამოკითხა, ვინ იყო, სასწავლობდა თუ მუშაობდა და რატომ მიდიოდა მოსკოვში. ამის შემდეგ თავისი მოაყოლა, რა მიჰქონდა სტუდენტ შვილთან და როგორ დადიოდა თვეში ერთხელ დედაქალაქში საჭმლი დატვირთული, რომ მის შვილს ტრადიციული კერძები არ მოჰკლებოდა. ამოაზრო ქაქანს უსმინა 2 დღე ნახევარი სავიჩევმა და მოსკოვში რომ ჩავიდა, იმდენად იყო გამოფიტული, აღარ იცოდა საით სასულიყო და საიდან დაეწყო. ენთუზიაზმითა და შემართებით წამოსული კაცი გაწურულ ჩვარს დაამსგავსა ამ ენერგია მოძალებულმა დედაკაცმა. კიდევ კარგი, რომ ის ყოველთვის ახერხებდა გონების მობილიზებას და ამისათვის ცოტა ხნით ჩამოжდა კიდეც მოსასწრელ დარბაზში, თორემ მის ადგილას სხვა შეიძლება კარგა ხანს გზა ვეღარ გაეკვлია. მატარებელი ღამით ჩავიდა საბჭოეთის დედაქალაქში და ანტონს ტაქსი დასჭირდა უახლოეს სასტუმროში მისასვლელად, რადგან აქაურობას საერთოდ არ იცნობდა. დედის დანატოვარი ფულიდან იმდენი დარჩა, რომ ამ ქალაქში საკმაოდ დიდხანს შეეძლო გაჩერება. ყოველ შემთხვევაში აქ იქამდე აპირებდა ყოფნას, სანამ კაციას არ მიაგნებდა. ეს იყო მისი მთავარი მიზანი და ამის იქით სხვა აღარაფერი აინტერესებდა. საშუალო დონის სასტუმროში მოეწყო. 3 დღის ფული წინასწარ გადაიხადა და გვარიანადაც დაისვენა. იმავე ღამით იქვე მოიძია სახელმწიფო დაწესებულებების ცნობარი და უშიშროების მთავარი სამმართველოს მისამართი გონებაში ჩაიბეჭდა. მეორე დღეს კითხვა-კითხვით მიაგნო ხსენებულ ქუჩას და შორიდანვე დაინახა გამორჩეული შენობა, რომელთან ახლოს მისასვლელი გზებიც შლაგბაუმით იყო გადაკეტილი. ესე იგი, მას შორი ახლოს უნდა ევლო და გაეკონტროლებინა იქით მიმავალ მანქანებში მსხდომნი თუ ფეხით მოსიარულენი. პირველმა დღემ დიდი მცდელობის მიუხედავად უშედეგოდ ჩაიარა და სასტუმროში ძალიან დაღლილი დაბრუნდა. საწოლზე ტანსაცმლად მიეგდო და ძლივ შეაკავა პესიმიზმისკენ გაქცეული ფიქრები, რომლებიც არწმუნებდნენ, რომ ეს გზა მიზანთან ვერ მიიყვან და ანუ კაციას ასე ვერ იპოვნიდა. სავიჩევს ამის გაგონებაც კი არ უნდოდა და ისევ ჯიუტად იდგა თავის გეგმაზე. მის უნახავად არ წასულიყო ამ ქალაქიდან. მას გონება ისე ჰქონდა მომართული, რომ დროის ფაქტორს ყურადღებას არ აქცევდა, რაც იმას ნიშნავდა, რომ საბოლოოდ ფული გამოელეოდა და უცხო ქალაქში ფინანსების გარეშე დარჩებოდა. რა თქმა უნდა, ეს გზა თუნდაც
ამის გამო თავიდანვე განწირული იყო, მაგრამ ნუ დაგვავიწყდება, რომ როდესაც ანტონი ამ გადაწყვეტილებას იღებდა, მის ცხოვრებაში გზა როგორც ასეთი საერთოდ აღარ არსებობდა. ამიტომ მისი აქეთ წამოსვლა, შორს მოკიაფე ნათელი წერტილივით წარმოდგენილი იმ სიყვარულის მოჭიდება იყო მხოლოდ, რომელსაც გრძნობდა, რომ სამუდამოდ კარგავდა. ნურსის დაგვავიწყდება, რომ ანტონი მთელ თავის მომავალს ამ სიყვარულზე აგებდა და თუ რაიმეს ქმნას ენთუზიაზმით ცდილობდა, მათ შორის სწავლის გაგრძელებას, ყველაფერი კაციასთან შეხვედრის და უოკებელ სურვილზე იყო აღმოცენებული. აქედან გამომდინარე, რეაქცია სრულიად ბუნებრივია და მეტადრე გასაკვირი აქ არაფერია, რომ დასამთავრებლად განწირული სიცოცხლის გასახანგრძლივებლად, როცა გადარჩენის შანსი აღარ არსებობს, ადამიანმა გადადგას ნაკლებად იმედის მომცემი და ერთი შეხედვით თუნდაც უტოპიური ნაბიჯი. გათენდა მეორე დილა. ანტონმა პირი გაიპარსა, თმები გადაივარცხნა, სარკესთან ტანსაცმელი შეისწორა და ოთახის კარი გამოიხურა. 40 წუთის შემდეგ წინადღით ამორჩეული ადგილი დაიკავა და გამძაფრებულად დაიწყო ფეხით მოსიარულეებისა თუ მანქანებში მსხდომი მგზავრების თვალიერება. მისი იქ მისვლიდან 1 საათიც კი არ იყო გასული, რომ შავი მანქანა მიადგა, საიდანაც 3 ოფიცერი გადმოვიდა, ერთ-ერთმა მათგანმა საბუთები მოსთხოვა. ანტონი ცოტა დაიბრა, მაგრამ არ შეიმჩნია და პასპორტი გაუწოდა. ოფიცერმა პასპორტის ყველა ფურცელი საგულდაგულოდ შეამოწმა და მას მანქანის უკანა ღია კარზე მიუთითა „სავიჩეო, გამომყევით“. ანტონი უსიტყვოდ დაემორჩილა ბრძანების კილოთი ნათქვამ სიტყვას და მანქანაში ჩაჯდა. დაახლოებით 2 კილომეტრის გავლის შემდეგ რუხი ფერის ერთით შენობასთან გაჩერდნენ. მანქანიდან გადასულმა ორმა ოფიცერმა, რომლებსაც ცენტრალურ შესასვლელში სამხედრო ფორმაში ჩაცმული მორიგე შეეგებათ, ანტონ სავიჩევი გადასცეს და თვითონ შენობის შიდა კიბეებით მაღლა ავიდნენ. მორიგემ დაკავებული სამორიგეო ოთახში შეიყვანა, საგულდაგულოდ გაჩხრიკა, ფული და პირადი ნივთები ჩამოართვა, ფეხსაცმლის თასმებიც მოახსნევინა და ვიწრო და ნახევრად ჩაბნელებული კორიდორის ბოლოს დაკეტილი რკინის კარი გაუღო. ეს იყო ერთადგილიანი საკანი თავის რკინის საწოლით და ბეტონზე დამაგრებული მაგიდით და სკამით. ეჭვი არ იყო, რომ ანტონი დააპატიმრეს, მაგრამ ამის მიზეზს თავად ვერ ხედავდა და გაოგნებული ჩანდა. ამიტომ იმ იმედით, რომ რაღაც გაუგებრობას ჰქონდა ადგილი, შეძლების დაგვარად დაიმშვიდა თავი და სკამზე ჩამოჯდა. ის ათვალიერებდა ოთახს, არაფერზე არ ფიქრობდა და ელოდებოდა იმ დროს, როცა კარს გაუღებდნენ და გაათავისუფლებდნენ. ამასობაში მოსაღამოვდა. მორიგემ კარზე დატანებული სარკმელიდან ალუმინის სასმითით წყალი და გამხმარი შავი პურის ორი ნაჭერი შემოაწოდა. აქ უკვე იფიქრა, რომ ჯერ არ გაუშვებდნენ, მაგრამ სხვა გზა არ ჰქონდა, უნდა დალოდებოდა. ანტონს ნერვიულობა შეეყარა და ოთახში ბოლთის ცემას მოჰყვა. ასე იარა 1 საათის განმავლობაში. შემდეგ საწოლზე ჩამოჯდა და დაღლილი ფეხები გაშალა. გავიდა კიდევ 1 საათი. მომსვლელი არავინ ჩანდა. სავიჩევის ნერვები უკვე კულმინაციას აღწევდა. უეცრად ფეხზე წამოდგა. კართან მიიჭრა და ხელით დააბრახუნა. რამდენიმე წამში მორიგემ პატარა სარკმელი შემოხსნა და გაკვირვებულმა შემოხედა ანტონს. ის მაინც მითხარით, რაზე დამაპატიმრეთ? მე არაფერი დამიშავებია. შეხვირა არც თუ ისე დაბალ ხმაზე სავიჩევმა და სარკმელთან უფრო ახლოს მივიდა. უდანაშაულოდ არავის იჭერენ და თუ არაფერი დაგიშავებია, დაელოდე უფროსების გადაწყვეტილებას და გაგიშვებენ. შეუბღვირა მორიგემ და სარკმელი დაკეტა. იმ ღამით ძლივს გაათია ანტონმა. დილა რომ გათენდა, ისე იყო დაღლილი, ფეხებს ძლივს იმორჩილებდა. დღის 12 საათზე კარის მორიგი ჩხაკუნი გაისმა. რის შემდეგ ზღურბზე კაპიტნის ფორმაში ჩაცმული ბრგე ახალგაზრდა კაცი გამოჩნდა. ანტონ სავიჩევ, გამომყევით, უთხრა და წინ გაუძღვა. სამორიგეოში ფული და პირადი ნივთები დაუბრუნეს, სავიჩევს და გარეთ მდგარ მანქანამდე მიაცილეს. სანამ მანქანაში ჩაჯდებოდა, კაპიტანმა ჩამორთმეული პასპორტი და მასთან ერთად ფურცელი გაუწოდა. ეს თქვენი პასპორტია, უთხრა მან, ხოლო ეს კი უშიშროების სამმართველოს მიერ გაცემული დოკუმენტი, რომელიც მოგიწოდებთ, რომ დღესვე დატოვოთ მოსკოვი და თუ როდისმე დაბრუნდებით, აუცილებლად უნდა თქვენი ქვეყნის პარტიული ორგანოს მიერ გაცემული ცნობა, რომელიც თქვენი მოსკოვში ჩამობრძანების აუცილებლობას დაასაბუთებს. მინდა გაგაფრთხილოთ, რომ თუ ამ მოთხოვნას დაარღვევთ, ციხე არ აღწევთ. ნება თქვენია. ახლა კი აქ მომიწერეთ ხელი, რომ ჩემგან ეს ფურცელი ჩაიბარეთ და ასევე მოისმინეთ ჩვენი მოთხოვნა. ეს მანქანა ჯერ იმ სასტუმროში მიგიყვანთ, რომელშიც დროებით ხართ გაჩერებული, რადგან აიღოთ ჩანთა. შემდეგ წაგიყვანთ ვაგზალზე, საიდანაც 5 საათზე გადის მატარებელი საქართველოს მიმართულებით. კარგად ბრძანდებოდეთ და კეთილ მგზავრობას გისურვებთ. შეხვიმა კაპიტანმა მიტრიალდა და ფეხაწყობილი გაემართა შენობის შესასვლელისკენ. საქართველოში მიმავალი მგზავრებით სავსე მატარებელი მოსკოვის ცენტრალური ვაგზლიდან ნელა დაიძრა და სამხრეთ აღმოსავლეთ
აღმოსავლეთის მიმართულებით აიღო გეზი. ადამიანები 60 საათიანი მგზავრობისთვის ემზადებოდნენ და თავიანთ ადგილებზე მეტი კომფორტის მოსაწყობად ჯერ კიდევ ფუსფუსებდნენ, რათა ხანგრძლივი მგზავრობა მათთვის შედარებით ნაკლებად დამღლელი ყოფილიყო. მათ შორის იყო ანტონი, რომელიც უძრავად იჯდა სკამის საზურგეზე, თავმიდებული და თვალდახუჭული. ის უკვე მეორედ ტოვებდა მოსკოვს, მაგრამ პირველისაგან განსხვავებით მას დედასთან აღარ მიეჩქარებოდა. თუ ადრე სურდა მანძილი სწრაფად გაევლოდა მშობლისთვის, რაც შეიძლებოდა მალე მოეთრო თავს გადახედილი ამბები, დღეს აღარც მანძილი აღელვებს, არც ვინმესთან შეხვედრას ელტვის და აღარც ფიქრებთან ერთად დაფრინავს. ზის მოღვენთილი და აზროვნება გადაკეტილი, რადგან მიემგზავრება არსად. შუაღამემ მოაწია და მგზავრების უმრავლესობამ ძილს მისცა თავი. ანტონი კი იჯდა გამტკნარებული და ფანჯრიდან გახურებდა ღამეულ სივრცეს, რომელიც დრო და დრო სადღაც აკიაფებული ნატურის ფონზე კარგავდა საკუთარ სახეს. ეს ის მომენტია, როდესაც ადამიანი ცდილობს თვალის მეშვეობით გაექცეს რეალობას, რომელიც სულიერი მღრღნელივით მოსდევს უკან. ხსენებულ საშინელებას გაქცევით თავს ვერავინ დააღწევს, რადგან ეს გზა ყოველთვის უფსკრულით მთავრდება. ერთადერთი გადარჩენის შანსი რეალობისთვის თვალის გასწორება და მასთან შებმა. მხოლოდ ვნახოთ, სადამდე მიიყვანს ანტონ სავიჩევს ბრძოლისგან თავის არიდება, რომელმაც ესაა სახლის კარი გახსნა და დამძიმებული ჩანთა კორიდორშივე მიაგდო. დამთავრდა, აღმოხდა შინაგანი ხმა და მისაღებ ოთახში დივანზე გადაწვა. ყველაფერი დამთავრდა, გაიმეორა და რამდენიმე წამით თვალები მოხუჭა. ცოტა ხანში ფეხზე წამოდგა და დედის საძინებელში გავიდა. იქ ყველაფერი ძველებურად გამოიყურებოდა, მაგრამ მაინც მოათვალიერა იქაურობა. დაბალი კარადის თავზე დადებულ საოჯახო ალბომს შეხედა და ხელში აიღო. პირველ გვერდზე მისი სურათი იყო ჩაკრული ჩანთით ხელში დედასთან ერთად. მახსოვს ეს დღე, სკოლაში რომ მიმიყვანე პირველად, ჩუმად ჩაილაპარაკა ანტონმა და სავარძელში ჩაჯდა. გუშინდელი დღესავით მახსოვს, დედი, ეგ დღე, მაშინ მომავალზე არ ვფიქრობდი, ჩემს მაგივრად შენ ფიქრობდი ამას. მოიოხრა სავიჩევმა, რას არ მოვიდგენდი შენი მცდელობა ჩემი ბედნიერი ცხოვრებისთვის, იმ თავითვე განწირული რომ იყო. ამ დროს მის თავში ფიქრები ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და ცოტა ხნით ქაოტურ ვითარებაში აღმოჩნდა მისი აზროვნება. ეს ჯახი იმით დამთავრდა, რომ გამარჯვებულმა ფიქრმა, ანუ ჯანსაღმა აზრმა, საბოლოოდ შემოუძახა სავარძელში ჩამჯდარ კაცს, რომელმაც აღარ იცოდა რა გზას დასდგომოდა. შენ მიგიწვრის ბრალი ნინა მაქსიმოვნას გაუჩინარებაში და იქნებ სიკვდილშიც. შენ თავად დაკარგე კაცია და თვითონ თქვი მასზე უარი, როცა მის გვერდით მჯდარმა მოისმინე და არარად ჩააგდე ივან ანდრეევიჩის გაფრთხილება, რომ შენგან გასული ერთი სიტყვაც კი თავდაყირა დააყენებდა შენს ცხოვრებას. შენ ეს გსურდა და რაც გსურდა, ის მიიღე. შენ ხარ მიზეზი იმისა, რომ შენივე ბავშვობის მეგობარს კოშმარად უქციე ცხოვრება, რომელიც ახლა საშინელი ტკივილების ფონზე უკანასკნელ ამ ქვეყნიურ წუთებსღა ითვლის. შენ ჩაიხერგე სწავლის გზა და მოიქოლე მომავლისაკენ მიმავალი ყველა გასასვლელი. შენ ხარ ადამიანი, რომელმაც შენი გაჩენით მხოლოდ ბოროტება მოიტანა დედამიწაზე. ტრაგედია, აი რა გხიბლავს შენ, ბოღმა, აი რა სულდგმულებს შენ სულს. არავითარი ხსნა შენ არგელის და არავითარი მომავალი შენთვის აღარ არსებობს. შენ იცხოვრებ მარტო და არავის ენდომება შენთან ურთიერთობა, რადგან შენ გძულს წუთი სოფელი და მასაც ძულ ხარ შენ. და ეს სიძულვილი პირველად შენში იშვა. შენ დათესე იგი და შენვე მოიმკი მას. სავიჩევმა თვალები მოხუჭა და კბილები ერთმანეთს დააჭირა. ერთხანს ასე იჯდა გახევებული, შემდეგ ნელა წამოიმართა ფეხზე. დაკეცილი ალბომი სავარძელზე დადო და ეზოს მხარეს გამავალ ფანჯარასთან მივიდა. დაბლა არავინ ჩანდა, მაგრამ ანტონი მაინც თვალდაშტერებით გადახურებდა ზემოდან იმ ადგილს, სადაც მთელი ბავშვობა გაატარა. უეცრად ის კადრი წარმოუდგა თვალწინ 7-8 წლის ასაკში ველოსიპედს რომ დააქროლებდა აქეთ-იქით. იმ ბედნიერმა დრომ მოიტაცა მისი გონება და დიდხანს დააყოვნა ფანჯრის ჩარჩოზე ცალი მხრით მიყრდნობილი. ისეთი გამომეტყველება ჰქონდა, რომ თითქოს უკანასკნელ სიამოვნებას იღებდა ცხოვრებისაგან. საშინელი გადაწყვეტილების წინ მისი ეს მცირე სასიამოვნო მონაკვეთი ნინა მაქსიმოვნას ხმამ დაასრულა, რომელიც შორიდან მკაფიოდ მოესმა. ანტონ შვილო, არაფერი იტკინო. მე აღარაფერი მტკივა, დედი, გარდა იმისა, რომ შენ დაკარგე და ჩემი ცხოვრება თავადვე გავანადგურე.
ამიტომ აზრი აღარ აქვს რამეზე ფიქრს და მეტად სიცოცხლის გაგრძელებას ჩაილაპარაკა თავისთვის და გასალკლდევებული სახით შემობრუნდა ოთახისაკენ. კედელში შეჭრილ პატარა სათავსოში თოკი ადვილად მოძებნა და მისაღებ ოთახში ჭაღის ჩამოსაკიდებელ რკინაზეც საიმედოდ გამოსდო. ყულფი ციოლად გამონასკვა და თავის ჩამოსახლშობადაც მალევე მოემზადა. მას ამის გამოცდილება უკვე ჰქონდა, მაგრამ ამ მიზნის მიღწევაში მაშინ ოფიცრებმა შეუშალეს ხელი, რასაც ახლა განიცდის და ფიქრობს, რომ სწორედ იქ უნდა დასრულებულიყო ყველაფერი. ერთი ფიქრი კი მუდმივად დარბის მის თავში და ახსენებს, რომ შესაფერი დრო ახლა უფროა, რადგან იმ დროს თავის მოკვდინებით დედას მიაყენებდა საშინელ დარტყმას, ასე რომ დიდი განსჯა საჭირო აღარ არის და ცხოვრების დამთავრებას ერთი რამით უნდა უპასუხოს სიკვდილით. სავიჩევის კამზე შემართებით ავიდა და ყულფშიც უშიშრად გაყო თავი. შემდეგ ჩამოსაბმელის სიმყარე მოსინჯა თოკით კიდევ ერთხელ და ყელზე ყულფი ბოლომდე მიჭიმა. საძილი არტერიები ნახევრად დაეხშო და აქედან გამოწვეულმა თვალდაბნელებამ სიკვდილის წინ მსწრები აგონია გამოიწვია, რომელმაც წამის მიასედებში დაანახვა გონებაშიაც გარდასული თავისი ცხოვრება. ჰოი საოცრებაო! კადრები უმალ მობრუნდა უკან და ერთ ადგილზე გაშეშ და რამაც ძალიან ნათლად წარმოადგინა მატარებლის მოსასწრელ ბალქანზე მდგარი კაპიტანი ჩურინის ვებერთელას სხეული, რომელმაც ანთებული თვალებით მქუხარე ხმით შეძახა. ჰეი, ჯარისკაცო! ნუ თუ ასე მალე დაგავიწყდა ჩემი შეგონება, რომ სიცოცხლისთვის უნდა იბრძოლო და არ აღიარო სიკვდილი, რომელმაც თავად უნდა გაღიაროს შენ. სავიჩევის თვალებს სინათლე დაუბრუნდა, რომელმაც ყელზე შემოშდობილი თოკი მოუშვა და ცოტა ხნის წინ სუნთქვა შეკრულმა ღრმად და სწრაფად დაიწყო ჩასუნთქვა. სული მოითქვა თუ არა, ოთახი მოათვალიერა. შემდეგ სკამზე დაიხედა, რაზედაც იდგა და ნელ-ნელა მოიხსნა ყულფი თავიდან. უილაჯოდ ჩამოდგა ფეხის სკამიდან და იქვე ახლოს მდგარ დივანზე მიესვენა. ჯერ კიდევ ხშირი იყო მისი სუნთქვა და ჯერ კიდევ არ იყო გამოსული იმ კოშმარიდან. თვალებს აქეთ-იქით აცეცებდა და ცდილობდა გარკვეულიყო სიტუაციაში ასე განვლო გარკვეულმა დრომ და როდესაც გონს მოეგო, პირველი რაც თავში მოუვიდა ეს იყო, იქნებ დედა ცოცხალია? ჯერ ხომ დიდი დრო არ გასულა მისი გაუჩინარებიდან, იქნებდა გამოჩნდეს, მას სურდა, რომ მე ძლიერი ყოფილიყავი და მის შესაძლო დაბრუნებას ასე არ უნდა დავხვდე. მარტო ამისთვისღა უნდა ვიცოცხლო, სხვა რომც არაფერი მესახებოდეს. ასე არ უნდა გადაუხადო დედას სამაგიერო, რომელმაც გამზარდა და ერთი წუთი არ მიუტოვებივარ. დიახ, მე მხოლოდ ამისათვის უნდა ვიცოცხლო, რომ დედას შევხვდე. გაიფიქრა ანტონმა. თითქოს ოდნავ მტკივანი კისერი ხელით მოისრისა და ფეხზე წამოდგა. შემდეგ თოკი ჩამოხსნა და სათავსოში შეაგდო. შეუვალი სახით მოათვალიერა ოთახები და გონებაში მტკიცედ დაადგა მომავალ ცხოვრებაზე ფიქრს. იმ დროს, როდესაც ანტონ სავიჩევი თვითმკვლელობაზე ფიქრობდა და შემდეგ კი მის აღსრულებას ცდილობდა, პარტიის ქალაქკომის შენობის წინ უწყვეტ რიგად მოდიოდა შავი ფერის ავტომანქანები. იქიდან გადმოსული ადამიანებით ივსებოდა უზარმაზარი შიდა სააქტო დარბაზი. აქ მობრძანებულიყო საქართველოს ცენტრალური კომიტეტის ერთ-ერთი მდივანი, ცეკას კულტურის განყოფილების უფროსთან ერთად, რომელთაც თან ახლად რამდენიმე მოსკოველი სტუმარი. წინა რიგში მათ მხარს უმშვენებდა პარტიის ქალაქკომის პირველი მდივანი, ხოლო უკან განლაგებული სკამების მწკრივებს მოწვეული ღვაწლმოსილი კომუნისტები იკავებდნენ. სცენაზე გამართული იყო დიდი საჭადრაკო დაფა, რომლის გვერდითაც მიკროფონი იდგა. ყველა რომ მოთავსდა თავის ადგილზე, კულისებიდან გამომცხადებელიც გამოჩნდა, რომელსაც პატარა ფურცელი ეპყრა ხელს. დარბაზი გაისუსა და გამომცხადებელმაც რიხიანი ხმით წარმოადგინა გაზეთი „იზვესტიას“ რედაქტორის მოადგილე და საკავშირო საჭადრაკო ამოცანების კონკურსის ჟიურის თავმჯდომარე ვიაჩესლავ ვორონინი, რომელიც პირველი რიგიდან წამოდგა და სცენაზე ავიდა. მოგესალმებით ამხანაგებო, მიმართა მან დარბაზში მსხდომ ადამიანებს, როდესაც მიკროფონთან მივიდა. ჩვენი დღევანდელი შეკრების მიზეზი გაზეთ „იზვესტიას“ პრიზზე ჩატარებული საჭადრაკო ამოცანების კონკურსია, რომელიც საკავშირო მასშტაბით განხორციელდა. მასში მონაწილეობა მიიღო 3 მილიონამდე ადამიანმა და მინდა გითხრათ და
და გახაროთ, რომ გამარჯვებული საქართველოდანაა. მეტიც ამ დარბაზში ზის იგი დამსწრე საზოგადოება რამდენიმე წამით აწრიალდა და თითოეულმა მათგანმა ინტერესით გადახედა ერთმანეთს. სიტყვით გამომსვლელმა კი საუბარი განაგრძო. შეიძლებოდა მე როგორც ჯიურის თავმჯდომარე აქ არ ჩამოსულიყავი და გამარჯვებულისთვის პრიზი გადაეცა ჩვენს რომელიმე რიგით წევრს, მაგრამ იმდენად დამაინტერესა მისმა პიროვნებამ, გადავწყვიტე პირადად გავცნობოდი მას. მინდა ისიც გითხრათ, რომ თავად გამარჯვებულმა არ იცის თავისი წარმატება და ალბათ დიდი სიურპრიზი იქნება მისთვის. ვორონინი ცოტა ხნით შეჩერდა, ღიმილიანი სახით მოავლო თვალი მოწვეულ სტუმრებს და განაგრძო. მთელი საჭადრაკო სამყარო გაოცებულია, რომელიც თავიდანვე ადევნებდა თვალს გამარჯვებული კონკურსანტის სწრაფმოქმედებას. გულისხმობ იმას, რომ ჩვენ დროის ფაქტორით გამარჯვებულის ვინაობის გამოვლენა არ გაგვჭირვებია, რადგან 12-ვე ამოცანის სწორი პასუხი ყველაზე ადრე საქართველოდან და იმ ადამიანის ხელიდან მივიღეთ, რომლის სახელსაც სულ რამდენიმე წამში მოგახსენებთ. სანამ ეს მოხდება, მინდა ყველას გასაგონად ვთქვა, რომ კონკურსში გამარჯვებული პიროვნება ფენომენალური გონების ადამიანია. კიდევ ერთხელ ვაკონკრეტებ და გთხოვთ, ყურადღება მიაქციოთ იმას, რომ მან 3 მილიონ მონაწილეს შორის 12-ვე ამოცანა ამოხსნა პირველმა, რაც ასეთ კონკურსებში გაუგონარი მაჩვენებელია. ამიტომ მიმაჩნია, რომ ის სრულად აკმაყოფილებს იმ სტანდარტებს, რითაც თავისუფლად შეუძლია გახდეს დიდი საბჭოთა საჭადრაკო ოჯახის სრულუფლებიანი წევრი. მას უახლოეს მომავალში მოსკოვში ელიან საერთაშორისო დიდ ოსტატები და იმედია ეს ცნობა თქვენს გაგახარებთ. დარბაზში ტაშმა იგრიალა და 1 წუთის განმავლობაში არ გამწყდა მისგან გამოწვეული ყურის წამღები ხმაური, ხოლო როცა ეს ხმაური შეწყდა და ხალხი ისევ ინტერესით მიაჩერდა, მოსკოველ სტუმარს ვორონინმა შესძახა. სცენაზე ვიხმობ ამხანაგ ალექსანდრე თვალავაძეს. თქვა და მიმინოს მზერით გადახედა დარბაზს, რადგან ყველაზე მეტად მას აინტერესებდა მისგანვე გმირად გამოცხადებული პიროვნება. ალექსანდრე თვალავაძე მძიმე წამოდგა სკამიდან და გაოცებულმა შეხედა ჯერ სცენაზე მდგარ მოსკოველ სტუმარს, რომელიც მაღლიდან უღიმოდა, ხოლო შემდეგ დამსწრე საზოგადოებას. მან არ იცოდა რა მოემოქმედებინა და ცოტა ხანს ასე იდგა გახევებული. ამხანაგო ალექსანდრე, ჩასძახა მიკროფონში ვორონინმა, ვიცი რომ ეს თქვენთვის მოულოდნელია, მაგრამ გაისიგრძეგანეთ ყველაფერი და მობრძანდით სცენაზე. ისედაც ლოყებ ღაჟღაჟა პროფესორს უარესა და უჭარხლდა სახე და უილაჯოდ დაიძრა სცენისაკენ. დარბაზი კვლავ ტაშის ხმამ გააყრუა, რომელიც მანამ არ შეწყდა, სანამ ალექსანდრე ვორონინს არ მიუახლოვდა. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა ხელი გაუწოდა მოსკოველმა დაბნეულ მამაკაცს, რომელსაც აშკარად ეტყობოდა, რომ ფიქრებით სულ სხვაგან იყო. ამხანაგო ალექსანდრე ხელის ჩამორთმევის შემდეგ ჭადრაკის დაფისკენ მიუთითა. ალბათ ხედავთ, რომ აქ ფიგურები განლაგებულია მე-5 ამოცანის ვარიანტის მიხედვით. ეს ამოცანა სპეციალისტების აზრით ყველაზე ძნელად ამოსახსნელი იყო. მას მრავალი მისატყუებელი მიმართულება ახლავს თან და ამიტომ ჩვენ გაკვირვებას საზღვარი არ ქონდა, როცა თქვენი პასუხი მივიღეთ დილითვე, ხოლო თქვენს შემდეგ მეორე პასუხი მოვიდა 6 საათის შემდეგ. მე ძალიან მაინტერესებს და ალბათ დამსწრე საზოგადოებისთვისაც არ იქნება ინტერესმოკლებული, თუ რა გზას დაადექით თავდაპირველად ამ ამოცანის ამოხსნისას იქნებ დაფაზე გვაჩვენოთ ეს ყველაფერი. გთხოვთ უთხრა მოწიწებით და დაფასთან მიიხმო. თვალავაძემ თვალი შეავლო თავის გვერდით აღმართულ დაფას და მხოლოდ ამის შემდეგ შეხედა ვორონინს. დრო არ ითმენდა, რაღაც უნდა მოემოქმედებინა, რადგან ასეულობით ადამიანი მისჩერებოდა. აქ რაღაც გაუგებრობაა, ძლივ სამოთქვა ნახევრად გათიშულმა ალექსანდრემ და თან დაამატა, არავითარი კავშირი ამ კონკურსთან არ მაქვს. ვერ გავიგე, როგორ თუ კავშირი არ გაქვთ, საკმაოდ სერიოზული სახე მიიღო მოსკოველმა სტუმარმა. დიახ, ამ საქმეში მე არაფერ შუაში არ ვარ. წარმოთქვა ენის ბორზიკით წამოწითლებულმა პროფესორმა და მოწყალე თვალებით მიაჩერდა ჟიურის თავმჯდომარეს. ვიაჩესლავ ვორონინი წამიერად დააკვირდა კონკურსში გამარჯვებულად გამოცხადებულ გაბეჭავებულ კაცს და ადგილს მოწყდა. სცენის კიდესთან მისულმა
პირველ რიგში მსჯდომ თავის თანაშემწეს უხმოდა საქაღალდედან იმ ფურცლის ამოღება დაავალა, სადაც გამარჯვებულის ვინაობა სრულად იყო დაფიქსირებული. თანაშემწემ უმალ მიაწოდა ფურცელის სცენაზე მდგარ ოდნავ წელში მოხრილ ვორონინს და სწრაფადვე დაუბრუნდა თავის ადგილს. ამხანაგი ალექსანდრე თვალავაძე, ხომ? ამოიკითხა მაღალი ხმით და დაელოდა პროფესორის პასუხს. დიახ, წარმოთქვა დაბალხმაზე თვალავაძემ და მიბნედილი თვალებით მიაჩერდა მის წინ მდგომ კაცს. უნივერსიტეტის პროფესორი და პრორექტორი, დაუმარცხლა მოსკოველმა სტუმარმა. დიახ, კვლავ დაუდასტურა ალექსანდრემ და ავის მომასწავებელ რეჟიმში გადაერთო. ჭავჭავაძის ქუჩის ნომერ 2-ში მცხოვრები. ამოიკითხა ბოლო მინიშნება ვიაჩესლავ ვორონინმა, რომლის ხმას უკვე გაცხარება ეტყობოდა. დიახ, ასეა, ყველაფერი ემთხვევა ჩემს პიროვნებას, მაგრამ მერწმუნეთ, რომ მე არც ამ კონკურსის შესახებ ვიცოდი და მით უმეტეს არც რაიმე კავშირი მაქვს მასთან. ესე იგი, თქვენ გინათქვათ, რომ ასეთმა დიდად მოაზროვნე ადამიანმა, როგორიც არის ამ საჭადრაკო ამოცანების ამომხსნელი, ამხელა საქმით დაკავდა, რომელშიც გაიმარჯვა და ეს გრანდიოზული გამარჯვება მოგაწერა თქვენ ისე, რომ თქვენ არაფერი იცოდით? საოცარია, რომ მცდილობთ ამაში დამარწმუნოთ. ხელები გაშალა ვორონინმა და პარტიის ცენტრალური კომიტეტის მდივანს გადახედა, რომელიც ფეხზე წამოდგა და სცენასთან მივიდა. დარბაზი გაისუსა, რომელშიც წუთის წინ ადგილ-ადგილ ჩუმი ჩოჩქოლის ხმა ისმოდა. ამხანაგო ალექსანდრე, ახლოს მობრძადინ და განგვიმარტეთ, რასთან გვაქვს საქმე. მიმართა ცეკავს მდივანმა სცენის სიღრმეში დაფასთან უძრავად მდგომ თვალავაძეს. სანამ ალექსანდრემ ფეხათრევით წინ წამოიწია, იზვესტიას რედაქტორის მოადგილემ შესძახა, სახეზე გვაქვს არ გაგონილი თაღლითობა. ამ სიტყვებმა ცეკას მდივანი უფრო გაახელა და მეორედ მიმართა თვალავაძეს. აუხსენით დამსწრე საზოგადოებას, რას ნიშნავს ეს ყოველივე. ალექსანდრე თავდახრილი იდგა და ვერ გაერკვია, რაღა შეიძლებოდა ეთქვა. მისმა ასეთმა გაუგონარმა მოქმედებამ წყობრიდან გამოიყვანა ცენტრალური კომიტეტის მდივანი, რომელმაც პარტიის ქალაქკომის პირველ მდივანს უხმოდა მაღალ ხმაზე განუმარტა. დღეს რაც აქ მოხდა, არის ჩვენი ქვეყნის უდიდესი სირცხვილი. ეს ამბავი ხვალ მთელ საბჭოთა კავშირს ეწოდინება. ამიტომ ჩემი აქედან გასვლისთანავე გაძლევთ მითითებას, რომ ეს უღირსი ადამიანი გარიცხოთ პარტიიდან, ჩამოართვათ ყველაფერი, მათ შორის პროფესორის ხარისხი, დაატოვებინოთ თანამდებობა და მოსთხოვოთ ძალოვან სტრუქტურებს, რომ აღზრან სისხლის სამართლის საქმე. ცეკას მდივანს ბოლომდე არ ჰქონდა სიტყვა დამთავრებული, რომ ალექსანდრე თვალთ დაუბნელდა და სცენაზე დავარდა. გამოძახებულმა სასწრაფო დახმარების ბრიგადამ სტაციონარში გადაიყვანა, სადაც დაუდგინეს ინსულტი. მიუხედავად ამისა, მდივნის სიტყვებიდან ყველაფერი აღსრულდა. გარდა ერთისა, მის წინააღმდეგ საქმე აღარ აღიძრა, რადგან დამბლა მიიღო და პირველი ჯგუფის ინვალიდად იქცა. აქ დავასრულებ თხრობას და დაგემშვიდობებით. კიდევ და კიდევ მადლობის მოხდით და ერთი თხოვნით. რაც შეიძლება მეტად გაავრცელეთ, რომ მეტმა ხალხმა წაიკითხოს იმისათვის, რომ მეტმა ხალხმა იცოდეს, რომ მარტო გარყვნილი ლიტერატურა არ არის საქართველოში და მარტო გარყვნილი მწერლები არ არიან ქართველი მწერლები. ის რაც ჩანს და სახეზე და რასაც ხედავენ ქვეყანაში, ეს აბსოლუტურად სხვა რეალობაა. ამიტომ ჩემი თხოვნა იქნება, გაავრცელეთ და გამოიწერეთ ჩემი გვერდი, სადაც აბსოლუტურად მართალ და როგორ გითხრათ, მორალურად გამართულ ლიტერატურას და ამბებს მოისმენთ სხვადასხვა თემაზე. კიდევ ერთხელ გმადლობთ ყველას და ჯანმრთელობას და ბედნიერებას გისურვებთ.